18 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა წინასწარმეტყველ ზაქარიას და მართალ ელისაბედს, წმინდა იოანე ნათლისმცემლის მშობლებს, წმინდა მოწამეებს, თიფაილის და მის დას თიბეას, წმინდა მოწამე სარვილეს, წმინდა მოწამეებს, იუვენტინე და მაქსიმე მხედრებს, წმინდა მოწამეებს, ურბანის, თეოდორეს, მედიმნეს და მათთან ერთად ნიკომიდიაში წამებულ სასულიერო პირებს, წმინდა მოწამე აბდისის პარსელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.